2014 წლის მონაცემებით ბათუმში 369 ლიფტია რეგისტრირებული, რომელთაგან 40% ამორტიზირებულია და აღდგენას არ ექვემდებარება. მაღლივი კორპუსების მცხოვრებთა უმეტესობა ლიფტის სარგებლობას იქ შექმნილი მძიმე მდგომარეობის გამო თავს არიდებს. მოსახლეობის დიდი ნაწილი ადასტურებს, რომ ძველი ლიფტები ხშირად იჭედება და მწყობრიდან გამოდის. მაღლივი კორპუსის მცხოვრებლები აღიარებენ, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ხშირად ლიფტს საკუთარი ძალებით დროებით არემონტებენ, რომ გადაადგილების საშუალება მიეცეთ. 2014 წელს მერიას ლიფტების რეაბილიტაციის ისთვის 200,000 ლარი ჰქონდა გამოყოფილი, ბიუჯეტის ფარგლებში კი 24 ლიფტი შეკეთება მოხერხდა. 2015 წელს ბათუმის IP კორპუსი ქალაქის მასშტაბით არსებული ამორტიზირებული ლიფტების შეცვლის პროგრამის განხორციელებას გეგმავს, რისთვისაც ბიუჯეტიდან 900,000,000 ლარია გამოყოფილი. ამ ლიფტის სარგებლობა არის პრაქტიკულად დაუშვებელი, მაგრამ ასე მოსახლეობის ენთუზიაზმით აღარემონტებენ და არის კატასტროფული მდგომარეობა. და დანარჩენ სადარბაზოებში საერთოდ 15 წელი არ მუშაობს ლიფტი. მე მაგალითად პირადად არც სარგებლობა, ახლა ძალიან ვისაც უჭირს და რისკავს, მე ვთვლი, რომ ასეთი ლიფტით სარგებლობა საერთოდ არ შეიძლება, იმიტომ რომ არცერთნაირი იმით ეს გამართული არ არის. სადაც პატრონია, იქიდან ნორმალურად და ყველაფერი. ამიტომ ყოველთვის უნდა იყოს ყურადღება თავის დონეზე. ჩვენ ვული და შეიძლება რომ არაკაც არ ხდეს საჩივარი. მარი იქიდან ხალხი არ მოშოვს. 2015 წლის განმავლობაში ჩვენ 5,900,000 ლარზე მეტი გვაქვს განსაზღვრული იმისთვის, რომ ექსპლუატაციისთვის არავარგისი ამორტიზირებული ლიფტების ჩანაცვლება მოახდინოთ ახალი ლიფტებით. შედგენილი დგება პროგრამა და გეგმა აკუმულირებული განცხადებების საფუძველზე, რომლის მიხედვითაც მოხდება ლიფტების მონტაჟი.